მშვიდობისა სიმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. Opoziției tavari s-ar ceva gamuțoeva snobilie radicale bunde dam, kitson rom nacebi araria, nacebi actualurie rustavalze leibe bizdacris da gatoli sibia. Opoziția sreitigi acal de baseaca și ulichi kilograme psimate, stresim gomare obicea stori samut de ciudmet kilosapic sirops. Da, ahali șoki opoziției stui si medila i și irakli kobahi zizganț hadeba, romoma va ar ceva ze cartuloc neva șeudzlia sa constituție umbrale soba moi povos radicale bistui zidi șeș potevis mizezi gahta. Panikis nișnevi qualozem kapiod natsmozraobas da mis danamat strategias gamoulin da amboben rom otsnebis realobas sva amati ki sva da aim alternativul samqaroshi autsileblat gaimarjveben amochta rom mogebis gegmats aft romelik sxadia mkatsrat gasaidumloebulia bankirebis partiats avlens ambitsias momovali triumfis monatsile gaxtes gairkva rom leloshi sakutari kleobit khamtsvaneloben da aim spets ratingshi politikis supervarskvoebits arian arasasulo realobas gaimijna gakharias gundits da tavi gaim neva Irakli Kobakhidzis gatsxadeba otsnebis aktivis gamkhnovebas emsakhurebao am ori subjektis mtsdeloba tavi natsmozraobisgan damoukidebel aktoreba tsarmoachinon shiaphases khalkhis zalashi rogorc Gura Macharashvili ambobs relos da gakharias mizania parlamentshi tsqris khurkshi gadatsmuli mgeli sheiqvanon erti problema mati saerto dirijoris khelts'erat kargat chans da 5 nomris formis kudits ragats ver imaleba ekbetsodebuli mesame zalis kostyumshi Sanam radical tertinat celi matematicur formula sa adgens turogor gada inat cele met dar ce nil odzdat hutmet mandat stara metodologii ci adgenen sias, pe ore nat cel zamtri zili ga ugrzel da politicuri orbiti nanga kren melia da lomgjaria. Tapina se blizie bashia guaramia romelic parti es gerver kmnis da darts facebook status e biti kar web stuar chakuli teritori organ schadeba soc xel si da suene bis rejim si a radical ta joker ad mozrebuli prezidenti Zurabishvilic. Ambo cemulobit politicuri hiber Internațiis regimi și să zbuă cu lavga, ha gândit de să se modgă mugama cu zebi scenarski, ha his zala prognozire, psalom izura bișul zamza de menom opoziție și urtes, erta dikne mi-a guara mi-a melia, ca haria, ha zara zeda tauze, zura bișul i românt noiembrie și prezidenti agari kneba. Opoziției naționale care zălea nițrina tăcut chiar cu ani să coadure pentru mâhla brzoala să ciro darom bulcăbze gazdrili sabatul aziste mustangze am xadrebuli xazare desimitat copna opoziția zgamar jobas vermoutans calbaton tăcut saca că bobochize ușoalo partniere tânărtat mukmede bisken moutzade psigulismeba atmozraubis ori supergmiri spadas cuatoniti categorii din leman xabeșul da gubas sanikize rocurt am boben xutasiata sim xardem cerica da carom caro vidaleibe visucure ben an rasel Debianu, capraz de bobochize de gatoli si de isapologe tsumat cu ara populisti ezaha. Tu statuit citrom taco cearcu ani pasuk zeucan arda ihevs de alei baby shows chem de ghi episode tina ze sahali soit neba. Nați măzdra obisar mă madgen lipsa, ca și ulici jam telo beze sala pare cu agar dar ce tare de dacă uite aro mila pare cu nami tomați milionii ani lobiste bizdat o ebulit zveli sa hăm zvone logade și ales, da Europii sa abcios zamtri sa parlamentul asableaze zvelit cu ile bit țar stgnen. Levan beja și ulici gal mă obis minet, ca argat David schebuli zgapre bisa, ca și ulici moțam le sa, ca și ulici cu deba sa, ca și ulici arutar de besa tana dum curna lobe da mrava li schoa. Beja și ulici gibi mi canadzem detaluri statistici tu pasuha rogur sa, ca și ulici dros penitenciuri sistemi sa se ადამიანის უფლებათა მდგომარეობის კუთხით რა ხდებოდა მაშინ და რა ხდება ახლა. პარტალია ბეჟაშვილი ცდილობდა ღრმად შეშფოთებულს ესაუბრა როგორ კვდება ღონები ხდილი სააკაშვილი, მაგრამ ავიწყდება ფაქტები. Ექსპრეზიდენტი ისევ კრებს დიეტის შედეგად ჩამოკლებულ კილოგრამებს და ეს მატება უკვე ისეთი თვალშისაცემია, რომ შესაძლოა თავად მოითხოვოს, რომ დიეტაზე გადაიყვანონ. სახალხო დამცველის კონსილიუმმა დღეს აწონა და 77 კილოგრამია, თითქმის 17 კილო მოიმატა ათ თვეში. ახალ კამპანიას ტრადიციულად თამარ ჩერგოლეიშვილი აჯამებს ხოლმე. მესამე პრეზიდენტს კლავთ, ჩანაცვლდა ახალი თვითგმებით, გულგრილები ვართ. Arts mesame prezidents Kladi, arts Google Liver, kolektivis saheli, tweet refleksirebulat tsarmochena, garetrebistvis damitmiao. Საგარეო ფრონტი რადიკალების პრიორიტეტად რჩება, უცვლელია ქვეყნის იმიჯის დაზიანების ფსელობაც და ევროინტეგრაციის საბოტაჟიც. ოპოზიცია და მისი განხმოვანებელი არასამთავრობოები წელსა ჩარშანდელი მესიჯბოქსით ხელმძღვანელობენ და ყველა სფეროში უფუსლაზე საუბრობენ. სწორედ NGO-ების უმოწყალოდ კრიტიკული ანგარიშების წყალობით აღმოსავლეთ პარტნიორობის ინდექსში საქართველო ვოლდოვას და უკრაინას ჩამორჩა. ოპონენტების ამ საოცრად პატრიოტული ქცევის მიუხედავად მართლგუნჩი გასული წლის გამოცდილებას იხსენებენ,
როდესაც რადიკალებმა ყველაფერი გააკეთეს სტატუსის დასაბლოკად, მაგრამ არაფერი გამოუვიდათ. ახლაც ობიექტურობა გაიმარჯვებს, ამბობენ ოცნებაში საბჭოთა სტილის დანოსების ავტორებს კი ბოლშევიკების ღირსეულ მემკვიდრეებს უწოდებენ. Ახლა კი განვაგრძობთ საუბარს. წლის დასაწყისში პირველი სამიზნე ეკლესია და საპატრიარქო გახდა. დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში და მისგან მოვისმენთ მთავარ კითხვებზე პასუხს. ჩვენ მოვისმინეთ მრავალი ბრალდება, მათ შორის ეხებოდა ხატებს, მათ შორის ეხებოდა რუსულ შობას და ასე შემდეგ. რეალურად რო გიხთხრათ, რა ხდება ამ ეტაპზე, რატომ გამწვავდა საპატრიარქოს წინააღმდეგ ცალკეული ძალების შეტევა? Მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. Ჯერ კიდევ 3 წლის წინ 2021 წელს, როდესაც მარტვილში სამუდელო მსახურების ჩაშლის მცდელობა იყო და იქ აივნიდან გადმოცვიდნენ ჟურნალისტები და ნახეთ ჩვენ ეს ამაზრზენი ფაქტები, მაშინ განცხადებაში ვთქვი, რომ წინ გველის ეკლესიაზე შეტევის სულ ახალი და ახალი ტალღა და ეს შეიძლება შევადაროთ ჩვენ ყველაზე უფრო მძაფრს ეკლესიის დევნას და დღეს ჩვენ რაც ვიხილოთ, აი ამ დღეებში რაც ვიხილოთ, პრინციპში ეს გაგრძელება არის იმ თემის და დადასტურება იმის, რომ წინასწარ შეიძლებოდა ამისი გათვლა. საქმე იმაშია, რომ ხატთან დაკავშირებით იყო ატეხილი ამბავი, მაგრამ ეკლესიაში შევარნის იდეა გაცილებით ადრე გაჩნდა, ვიდრე სტალინის გამოსახულებას აღმოაჩენდნენ. სტალინის გამოსახულება მხოლოდ მიზეზი გახდა იმისი, რომ შემდგომში მომხდარიყო რაც შეიძლება მეტი საზოგადოებრივი აზრის მიმხრობა და ვანდალიზმის გამართლება და სამწუხაროდ ჩვენ ვიხილეთ ეს ვანდალიზმი, გაუგონარი რამ, რასაც პრინციპში თნელა წარმოვიდგენდით, რომ ამ ვითარებაში როდესაც ლიბერალური მხარე ასეთი მონდომებული არის, რომ ასე ტოლერანტობაზე ისაუბროს, თანასწორობაზე ისაუბროს და არაძალადობაზე, ვიხილეთ ეს და მთელი ეს სპექტრი ამაზე დუმდა, არაფერი არ უთქვამთ. Არც ერთი შეფასება ადეკვატური, რომ ეს იყო ვანდალიზმი, არ გაუკეთებიათ მათ. Ამიტომ ეს არის დიდი ბრძოლის და ესეთი თანმიმდევრული ჯაჭვის ერთ-ერთი რგოლი, რომელიც ეკლესიის წინააღმდეგ. Მიზანი რა არის ამ კამპანიის მომხრე? პოლიტიკურად ძალიან არამომგებიანი უნდა იყოს ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა, თუ გავითვალისწინებთ იმ დიდ ნდობას, რომელიც აქვს მართლმადიდებელ ეკლესიას საქართველოში, მაგრამ აი ეს გზავნილები, რუსული შობა, ხო იქ იყო რომ ეკლესიაში ყველანი სტალინისტები არიან, რაღაცნაირად ცდილობენ შეუქმნან პრორუსული ორგანიზაციის იმიჯი საპატრიარქოს. დიახ, მე ამის შესახებაც საუბრობდი, რომ ჩვენ ხედავთ უკრაინაში რა ხდება, ეკლესიების გრევა, დაკეტვა, ხალხის დევნა იქიდან, ძალადობა. პრინციპში თუ კი სცენარი გაუვათ საქართველოს ეკლესიაზეც, მსგავსი სცენარი წარმოუდგენიათ, რომ ეკლესია არის მეხუთე კოლონა, რომ ის არის მტრის იარაღი და აი ეს კომპონენტები რო შევკრიბოთ პაზლის, პრინციპში ამ სურათის დანახვის სურვილი აქვს საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც მუდმივად ებრძვის ეკლესიას. გარკვეული არის სცენარი უკვე და ჩვენ შეგვიძლია პარალელები გავავლოთ 100 წლის წინ მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით მიმდინარე მოვლენებთან და უფრო წინათ, თქვა საფრანგეთის რევოლუციასთანაც, მაგრამ სანამ ამაზე გადაიდოდე, მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ საზოგადოების აზრი აქ არის გადამწყვეტი. ჩვენ უნდა მუდმივად გვახსოვდეს, რომ ჩვენი ეკლესია პრინციპში არის პოსტკომუნისტურ პერიოდში და სულ 30 წელია, რაც ცდილობს, რომ აღიდგინოს ის დანაკარგები, რაც ჯერ რუსეთის იმპერიის ქვეშ ყოფნისას და შემდეგ კომუნისტური დევნის დროს განიცადა. ამიტომ გასაგებია, რომ შესაძლებელია რაღაცა ხარვეზები იყოს, ვიღაცა შეეშალოს, ვიღაცამ ვერ შენიშნა ხატზე გამოსახული, თქვათ, რაღაცა კანონიკის დარღვევა, მაგრამ რეაქცია რა უნდა იყოს ამაზე? შევარდნა და ვანდალიზმი, დარბევა ეკლესიის, თუ მსჯელობა? საქმე რაშია, იცით, საქართველოს თითქოს ყველას უყვართ, თითქოს ყველა პატრიოტი არის და მახსენდება
ძმებიკ არამაზოვებიდან ესეთი პასაჟი არის, როდესაც ყვება ადამიანი, რომ კაცობრიობა უყვარს, იმდენად უყვარს, რომ შეუძლია თავიც კი დადოს კაცობრიობისთვის, თუმცა კონკრეტული ერთი ადამიანის ატანა არ შეუძლია ყოფით ცხოვრებაში. Ai ახლოს ყოფ, ანუ ეს არის არაქმედითი სიყვარული, ეს არის რაღაცა აბსტრაქტული სიყვარული და ქმედებაში ეს არ გამოისახება. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების პასუხი უნდა იყოს, რომ რაც არ უნდა იყოს შეცდომა, რაც არ უნდა იყოს გადაცდომა, ეს არ არის კომპლექსური, ეს არ არის მარადიული და ეს არ აძლევს არავის უფლებას, რომ შევარდეს ტაძარში და იქ მოაწყოს დებოში. Გასაგებია თქვენი პოზიცია, მოდით დაუბრუნდეთ არგუმენტებს, რომელიც ყველაზე ხშირად გვესმის ხოლმე საპატრიარქოს კრიტიკოსების მხრიდან, რომელიც უკავშირდება რუსულ კავშირებს. ეს ადამიანები აცხადებენ, რომ ცალკეული მღვდელმსახურები და მღვდელმთავრები, მათ შორის პირდაპირ რუსეთის უშიშროებასთან არიან მიერთებული, რომ განათლება მათ ნაწილს აქ იქ მიღებული, შესაბამისად პირდაპირ კავშირებს უსვამენ ხაზს და თავიანთ ქმედებებს და იმ კრიტიკას, რაც გვესმის, ამართლებენ ზუსტად იმით, რომ მათი აზრით ეკლესია არის მთავარი შემაფერხებელი საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. Თითრა მე წეღან ვახსენე რევოლუცია, რომელიც 100 წლის წინ, დაახლოებით 100 წლის წინ ცოტა მეტი მოხდა რუსეთში და მე საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე და საფრანგეთის რევოლუცია. ჩვენ თუ გადავხედავთ იმ თეზისებს და იმ იდეოლოგიურ მოწოდებებს, რაც აი ამ რევოლუციების დროს იყო, ანალოგიური იყო. ეკლესია არის პროგრესის მტერი, ეკლესია არის სიბნელე. ჩვენ საფრანგეთის რევოლუციის დროსაც და ბოლშევიკური რევოლუციის დროსაც ვიხილეთ ჩვენ ერთი იგივე ეკლესიების ნგრევა, ჩამორთმევა ქონების, დევნა სასულიერო პირების და მორწმუნეების, ჩამონგრევა და განადგურება ყველა რელიგიური სიმბოლიკის. ჩვენ თეზისებიც კი დაახლოებით ერთნაირი შეგვიძლია აღმოვაჩინოთ. აქ ფრანგული რევოლუციის დროს იყო, თქვა, შეიქმნა ახალი კულტი, გონების კულტი და რელიგიამ უკან დაიხია როგორც რაღაცა სიბნელემ და ცრურწმენებმა. ბოლშევიკების დროს ეს იყო მეცნიერული პროგრესი, მატერიალიზმი, მეცნიერული მატერიალიზმი, ათეიზმი ერთ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში სეკულარიზმი. პარალელური პროცესები არის, დღესაც იგივე პროცესი არის. დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს რაც ხდება ეკლესიის წინააღმდეგ, ეს არის მოყოლებული ტალღა იქიდან ჩამოსული, ეს არის იდეოლოგიის ნაწილი. ეს ადამიანები თავიანთ განცხადებებში არა გულწრფელები არიან, ამას ამბობთ? იცით რა, შეიძლება გულწრფელად ჯერათ ამისი, რასაც ამბობენ, მაგრამ კარგად თუ დააკვირდებიან, თქვა, ამას წინათ იყო საუბარი იმაზე, რომ აი ქართველი მღვდელმთავრები და ეპისკოპოსები, რომლებიც ეწამნენ საბჭოთა კავშირის დროს და თითქოს და ამისი მხარდამჭერები არიან ეს ხალხი, ვინც დღეს ეკლესიას აკრიტიკებს, მაგრამ თუ ჩავიხედავთ ამ ადამიანების ცხოვრებაში, ფრაზეოლოგია, რითიც მათ ებრძოდნენ, თქვა, ამბროსი ხელაიას და სხვებს, იგივეა ზუსტად. ზუსტად იგივე ფრაზეოლოგიით ებრძვიან, რომ ესენია, ეს ეკლესია არის ხალხის მტერი, რომ პროგრესის დამაბრკოლებელი. ბოლშევიკების დროს და ბოლშევიკური რევოლუციის დროს ჩვენ შემდგომში გვესმოდა ეს თეზისი, რომ ეკლესია არის თანასწორობის წინააღმდეგ იარაღი. იგივე იყო ფრანგული რევოლუციის, იგივე გვესმის დღეს ჩვენ აქ. ანუ ეს არის იდეოლოგიის ნაწილი, რომელსაც საზოგადოების ნაწილი გულწრფელად ეთანხმება. მაგრამ მე მინდა ერთი რამ გავიხსენო ახლა, ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო ფილმი არის, 2008 წელს არის გადაღებული, ეხება ეს ოსმენცინის ბანაკს, სიუჟეტი ასეთი არის, ჰქვია მას ღმერთის გასამართლება, რეჟისორი ედი დე ემონია და იქ არის ასეთი სიუჟეტი: ებრაელები არიან აი ამ კონცლაგერში, მორწმუნე ებრაელები და ურწმუნე ებრაელები და მოუწყობენ ღმერთს სასამართლოს. და აი ებრაელების ერთი ნაწილი ამბობს, რომ განა ეს არის ღმერთი, რომელიც ჩვენ, რომელმაც ჩვენ გამოგვირჩია და ჩვენ ვართ ჩეული ხალხი, რა დღეში ჩაგვაგდო ჩვენ.
Da, ასე ვთქვათ, ყავს ღმერთს, ყავს იქ პროკურორი, ბრალდებელი და ყავს ადვოკატები. Საბოლოო ჯამში დასკვნა ასეთი არის. Აი ამ უღმერთოებს, რომლებსაც დღეს შეუძლიათ ყველაფერი შეცვალონ თქვენ ცხოვრებაში. Წაგართვან შვილები, წაგართვან ოჯახი, წაგართვან ღირსება, წაგართვან სამშობლო, წაგართვან ყველაფერი. Ერთადერთი რისიც არტმევაც არ შეუძლიათ, ეგ არის ღმერთი, რომელიც თქვენ გყავთ და თუ კი მას შეინარჩუნებთ, პიროვნებას არ დაკარგავთ. Ეს ეხებოდა მორწმუნე ნაწილსაც, ებრაელებისაც და ურწმუნო ნაწილსაც. Ერთადერთი, რასაც ვერ წაგართმევენ, არის უერთგულოთ იმ ღმერთს, რომელმაც თქვენ გამოგირჩიეთ. Და პასუხი ეს არის დღეს. Ჯერათ ამ იდეოლოგიის თუ არ ჯერათ ამ იდეოლოგიის, კაი, შევამჩნიეთ ეკლესიაში თქვათ რაღაცა ხარვეს. Და რა გავაკეთოთ? ჩამოვანგრიოთ, შევარდეთ, დავარბიოთ, ვანდალიზმი მოვაწყოთ. Ეს ხალხი, რომელიც ფიქრობს, რომ ესეთნაირად უნდა იმოქმედოს, თუ ჩამოანგროს, თვითონ არის ამისი ახლის უკეთესის გამკეთებელი. Ეს რუსული შობაც ისეთი მოგონილი თემა არის, როგორღაც რუსული სიტყვა უნდა დააკავშიროთ, რუსული განათლება, რუსული. როდესაც ერეკლე იჩევდა რუსეთს, მაშინ რუსეთი საქართველოს ალბათ ევროპისკენ გზა იყო. Და ახლა დღეს ძალიან იოლი არის ამისი თქმა, რომ როდესაც გვაქვს ჩვენ ინტერნეტი, შეგვიძლია გადავფრინდეთ, შეგვიძლია. Მაშინ იმ დროს მაშინაც საქართველო იჩევდა პროგრესს, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ყოველწუთას რუსეთი იძახო და განათლებასაც, ესე იგი, თუ მიიღო ადამიანმა განათლება, ესეც იყოს რაღაცა ნეგატივი, სუფთად იდეოლოგიის ნაწილია, მეტი არაფერი. Ასე კი, ეს პიარული შეფუთვა უკვე არაერთ თემასთან მიმართება შეიძლება. Დიახ, რუსული თემა არის ძალიან ძიმე. Რუსეთი არის ოკუპანტი, შემოჭრილი არის საქართველოში 20% დაღებული. Ამიტომ თუ კი ადამიანს მიაწერ რაიმე ნიშნით, მაგრამ სად არის დასაბუთება იმისი, რომ რომელიმე რაიმე გავლენა არის რუსეთის, თქო, ეკლესიაში? Რაიმე დასაბუთება არსებობს? არის რამე ესეთი კონკრეტული ფაქტები შეუძლიათ წარმოადგინონ? სრული ვარაუდები არის და შტაბერტილების შექმნა. Ia, გარდა ამ დისკრედიტაციის კამპანიას, ჩვენ ის ვისმენთ არგუმენტს, რომ არც ერთ ინსტიტუტი არ შეიძლება დადგეს კრიტიკის მიღმა, რომ დისკუსია მსჯელობა არის აუცილებელი ეკლესიასთან მიმართებაშიც. თქვენი პოზიცია როგორია? თქვენ თუ ხართ ღია ამ დისკუსიისთვის და მიესალმებით თუ არა თუნდაც კრიტიკა, სადაც ის არის საჭირო? Აი, ნახეთ, როდესაც შობა დღეს გიწყობენ აი ესეთ დესტრუქციას, შეუძლებელი არის დისკუსია და შეუძლებელი არის ყოველგვარი დიალოგი. Იმიტომ რომ ეს არის ამაღლებული დღესასწაული. განსაკუთრებით მორწმუნე ნაწილი ჩვენი საზოგადოებისა და სასულიერო პირები ამას დიდი სამზადისით ვემზადებით ამისათვის და გვაქვს მოლოდინი დიდი სიხარულისა და რეალურად ეს არის ძალიან დიდი საიდუმლოებით სავსე დღე, რომელიც განსხვავებული არის იმისაგან, რაც ხდება ამ სამყაროში. ყველაფრისაგან განსხვავებული არის და აი ამ დღეს საუბარი რაღაცა გვერდით თემებზე მათთვის გახდა ჩვევა, რომ გადაიფაროს ეს და ჩვენთვის კი ეს არის ძალიან უხერხული. მეორე დღეს და მესამე დღეს და სხვა დღეებში შესაძლებელია სრულიად ამ თემებზე ლაპარაკი, ნებისმიერ თემას. ასე რომ ეს იყო, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო სპეციალურად შერჩეული დღე, რაც არაერთხელ გაუკეთებიათ მათ სხვა დროსაც. დღესასწაულის გამოსახავად მოდით ვისაუბროთ თქვენს მოთხოვნაზე, გულისხმობ საპატრიარქოს მოთხოვნას კანონს რელიგიური გრძნობების შესახებ. ხელისუფლებამ ამ მიმართულებით დაიწყო საუბარი და მუშაობაც პრინციპში, მაგრამ საინტერესოა აქ ბალანსი რამდენად იქნება. ერთის მხრივ არ შეიბღალოს სხვისი რელიგიური გრძნობები და მეორის მხრივ დაცული იყოს კონსტიტუციური უფლება გამოხატვის თავისუფლება ფლების შესახებ, რადგან თუ მაგალითად ეკლესიის კრიტიკოსებს მოუსმენთ, ისინი ამბობენ, რომ ეს იქნება პირდაპირ გამოხატვის თავისუფლებაზე დარტყმა. თქვენ რას ფიქრობთ ამ თვალსაზრისით და რამე გაჩნიათ სწორ მოდელად? ცით რა მათ რო უსმინოთ ეს, რაც კავდონა ნატაფერაძემ ჩაიდინა, ესაც გამოხატვის თავისუფლებას შერაცხეს მათ და არა სხვა რამეთ, არა ვანდალიზმად, თქვათ. Ამიტომ ეს ძალიან პირობითი არის, მი როგორ შეაფასებს ამას. რაც შეეხება
გამოცდილებას, როგორი კანონმდებლობები არსებობს, თუნდაც ევროპული გამოცდილება მათ შეუძლიათ აიღონ და ნახავენ იქ, რომ არსებობს პრივილეგირებული რელიგიები და ზოგადად არსებობს რელიგიის განმარტების ცნება, რელიგიური ორგანიზაციის განმარტების ცნება. Amitom, შესაძლებელი არის განიმარტოს, რომელი ორგანიზაცია არის, რომელი ორგანიზაციას ექნება ეს სტატუსი და ამის შემდეგ დარეგულირდეს ყველაფერი. შესაძლებელი არის, რომ კანონმა ეს დაარეგულიროს. ყოველ შემთხვევაში, აი ესე სირბილს ქუჩაში და ეკლესიებში შევარდნას და აი ამ ხალხის ესე დაპირისპირებას და პოლარიზებას ეს ჯობია ყოველ შემთხვევაში. ერთი რამ გამოგჩა, მინდოდა მეთქვა კიდევ, ისმოდა ძალიან ხშირად ეკლესიის მიმართ კრიტიკა, რომ თითქოს ქართულ წმინდანებს არ ვაქცევთ იმდენ ყურადღებას, როგორც თქვათ, რაღაც შემოვიტანეთ და რუსეთში შერაცხილი წმინდანის ხატი რო დავკიდეთ ამასთან დაკავშირებით და იმედის ტელევიზიის გარდა მე ძნელად მახსენდება ტელევიზია, რომელმაც გააშუქა ჩვენი ღონისძიებები. 300 პროექტი განვახორციელეთ წელს ახალგაზრდებთან ურთიერთობაში. Აქედან 200 ეძღვნებოდა სწორედ მე-19-მე-20 საუკუნეში მოღვაწე ადამიანებს, რომლებიც პატრიარქის მოღვაწეობის პერიოდში წმინდანად შეირაცხა. ესენი არიან სწორედ რეპრესირებული ხალხი, ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობისათვის და ავტოკეფალიისათვის და საქართველოს კულტურისათვის თავი გაწირეს. ეს არის გრიგოლ ფერაძე, ამბროსი ხელაია, ექვთიმე თაყაიშვილი, ნაზარი ლეჟავა. Ბევრი 200 პროექტი გავაკეთეთ სკოლებში, ბანაკებში, საზაფხულო ბანაკებში, პენიტენციალურ სისტემაში, საჯარისო აი ამ ბანაკებში. Არც ერთმა ტელევიზიამ ეს არ მოინდომა ამის გაშუქება და დღეს გვეუბნებია, რომ თითქოს რაღაცა დავაკელით ამას. Ეს არის რეალობა. ეკლესიის შეურაცხყოფას, ვანდალიზმს, თვალსადენებს, საზოგადოებამ რევლი, რომელიც პირველ რიგში არის შეურაცხყოფილი აი ამ ქმედებების გამო. რა რეაქცია უნდა ჰქონდეს საზოგადოებას ამაზე? დიახაც, უნდა ჰქონდეს რეაქცია, რომ შეურაცხყოფილია, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეს მაგითო გაკეთდა, რომ შეურაცხყოფა მიეყენებინათ ამ ადამიანებისთვის. ეკლესიისთვის მიეყენებინათ შეურაცხყოფა, მორწმუნე ადამიანებისთვის მიეყენებინათ შეურაცხყოფა. ამისთვის გაკეთდა სწორედ ეს. Და ბუნებრივი არის ეს რეაქცია. Და თქვენ ფიქრობთ, რომ მსგავს პროცესებს კანონი დაარეგულირებს? ყოველ შემთხვევაში, უკანონოდ ამის მიშვებას ჩვენ ვხედავთ, რა შედეგი მოყვება. Მე რო ვამბობ, რომ ბუნებრივია რეაქცია ამ ხალხის, არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, ძალადობისკენ მოწოდებას, მე ვგულისხმობ წენას, განრისხებას და პროტესტს. პოზიციის და რა თქმა უნდა, ეს არის დაუშვებელი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებაში მორწმუნე ნაწილის და ურწმუნე ნაწილის უნდა უფრთხილდებოდეს აი ამ საუნჯეს, რაც ჩვენ გვაქვს. ეკლესია, ავტოკეფალური ეკლესია, რომელიც არის დაფუძნებული მოციქულთა მიერ, რომელსაც უკავშირდება მთელი ჩვენი ისტორია, მთელი ჩვენი კულტურა, მწერლობა, ხელოვნება და ამის გარეშე არ არსებობს ჩვენი მენტალობა. Amitom morțmuni ari adamieni tu, naklebad morțmunia tu, urțmunoa es როგორც საუნჯე თუ კულტურული ადამიანია ეს. Ამ შემთხვევაში მაინც უნდა უფრთხილდებოდეს. Მადლობა. Მადლობა ინტერვიუსთვის. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჭაღმაიძე იყო ჩვენი სტუმარი. Მადლობა. ჩვენ განვაგრძობთ სატელევიზიო ეთერს. ახლა სტუდიაში უნდა დავპატიჟოთ ხალხის ზალის წარმომადგენელი მიხეილ ყაველაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ ინიციატივაზე, რომელიც ეხება ნაციონალური მოძრაობის გასამართლებას. პარტია საუბრობს არამხოლოდ, უბრალოდ საუბარი არამხოლოდ უშუალო ნაციონალურ მოძრაობაზე, არამედ საუბარია მთლიანად ა რეჟიმზე და კრებსით ნაციონალურ მოძრაობაზე. მოგესალმებით, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. სადღაც 12 წელი გავიდა, ხო, რაც ნაც მოძრაობა აღარ არის ხელისუფლებაში, მაგრამ თქვენ ითხოვთ გასამართლებას. რატო? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს თელემოყურებელს. ახალი სეზონი გაიხსნა, ხო, და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მე მგონი
თქვენზე თერშიც ბევრჯერ მაქვს ნასაუბრებ, ძირითადი თემა მაინც ეს ძალა არის, რომელიც ესე მავნებლობს ქვეყანას, ჯერ მასში, როცა ხელისუფლებაში იყო და ახლა ოპოზიციაში. Თუ გავაკეთებთ ამ ჩვენი წერილების მოკლე შინაარს, მე მგონი ეს მთელი წელიწადნახევარი, რაზეც ხალხის ძალის ძირითადი აქცენტი იყო მიმართული შიდა ძალებზე, ალბათ ერთ-ერთი გამოჩეული ძალა ნაციონალური მოძრაობა, უბრალოდ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც სამწუხაროა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია, რომ ქვეყანას ჭირდება ჯანსაღი ოპოზიცია, თუმცა ეს ძალები ფაქტებით აღნიშნული არიან გარე ძალებთან კონცენტრაციაში, დავალების შემსრულებლები და ნებისმიერ მოქალაქეს, ვინც ოდნავ ანალიზის საშუალებას მისცემს თავის გონებას, მარტივად მიხვდება მათ ქმედებებს და გზავნილებს, რას ემსახურებიან. თუნდაც ამ ტურბულენტურ სიტუაციაში, როცა უკრაინის ომის შემდეგ როგორ იქცეოდა ეს ძალა, ხო? ერთი წამით რო წარმოვიდგინოთ, ბევრჯერ გავიმეორე ეს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ არის, ასე ვთქვათ, მოხსნილი საშიშროება, რომ საქართველოს ჩართულობა ამ პროცესში, ამ საომარ ვითარებაში კიდევ არის. მაგრამ აი თუ გავაკეთებთ ანალიზს და გავყვებით იმ პროცესს, აი დღიდან დაწყებისა ომისა, რა დღეში იყვნენ, რას ითხოვდნენ, ერთი წამით რო დაუშვათ, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, გზავნილი მიიღო ხელისუფლებას და განეხორციელებინათ. ჩვენ ხო დღეს ომში ვიქნებოდით, ჩვენ ხო დღეს უკრაინა ვიქნებოდით. სამწუხაროა, რომ მაშინ, როცა ჩვენ საუბრობდით და გვამუნათებდნენ უკრაინასთან დაკავშირებით და აი გვერდში არ უდგავართ და სანქციებს არ უერთებით და მოხალისეებს არ უშვებთ და იარაღს არ ვასწრებთ და ასე შემდეგ, ხო? სად მივიდა ეს პროცესი? რა მდგომარეობაშია დღეს უკრაინა და როგორ ვითარებაში გრძელდებათ? იცით, დღეს აი მაგალითად არასამთავრობო სექტორს ალბათ შევეხებით, რომელმაც თავისი შეფასებით, ასე ვთქვათ, მესამე ადგილზე გადმოგვიყვანეს, ხო? საქართველო, წარმოვიდგინეთ, რას ემსახურებიან ეს მცირე გადახვევა, ალბათ მერე შეგვიძლია თუ გექნებათ კითხვა ამ საკითხზეც ვისაუბროთ, მაგრამ ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა რას მოუწოდებდა საზოგადოებას და რადგან ახლა არჩევნების წელი არის, ანალიზისთვის თითოეულ მოქალაქეს შეეძლება მარტივად შეფასება, რომ ესე იგი, თუ მე ამ ძალას დაუჭერ მხარს, სად მივდივართ და რამდენად, ასე ვთქვათ, აღსაქმელია ის რეალობა, რაც დღეს უკრაინაშია. ვიღაცისთვის შეიძლება მისაღები იყოს. ვიღაცა მართლა აი ჩვენი წერილის პირველი წერილის პათოსი რითი იწყება, ხო, მაკფოლის შედარებით, რომ ნატოს დაშორდა საქართველო და უკრაინამ გაასწრო და უკრაინა ნატოსთან ახლოს არის. ჩვენს მოქალაქეებს უნდა ვკითხოთ, ხო, თავისუფალი ქვეყანა ვართ, გვინდა კი ისეთი სიახლოვე, როგორი სიახლოვესაც გულისხმობს მაკფოლი, რომ უკრაინა არის დღეს ნატოსთან მიმართებაში? უნდათ საქართველოს მოქალაქეებს, ფაქტია, რომ ეს არ უნდათ საქართველოს მოქალაქეებს, ის რომ დომოდა საქართველოს მოქალაქეებს, მაშინ დღეს აქ სხვა რეალობა გვექნებოდა. მადლობა საქართველოს მოქალაქეებს, რომ ხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას, მართველ ძალას, აყვა იმ პროცესში, დაიცვა თავისი ეროვნული ინტერესი, სუვერენიტეტი და დღეს აი ესეთი თან კიდევ არ დაგვავიწყდეს კანდიდატის სტატუსი, რომელიც სპეკულირება იყო მთლიანი პროცესი გარდა ბოლო 2-3 თვისა, სადაც გადაწყდა, რომ ასე ვთქვათ, ევროკავშირმა და ევროსაბჭომ და ასე ვთქვათ ევროკომისიამ მიანიჭა კანდიდატის სტატუსი საქართველოს, ხო? იმ პრინციპებით, იმ ღირებულებებით, იმ ასე ვთქვათ პოზიციების დაცვით, რასაც მთელი ამ წელიწადნახევრის განმავლობაში ახორციელებდა ქართული სახელმწიფო. განცხადებების ადრესატი არის ამ მრჩეველი, რომელმაც არჩევნებზე უნდა გააკეთოს საკუთარი არჩევანი, პოზიცია დააფიქსიროს და ეს იქნება პოლიტიკური ვერდიქტი. ანუ რატომ გამოდიხართ გასამართლების ინიციატივით? არ არის საკმარისი ის, ასე ვთქვათ, მორალური განაჩენი, რომელსაც საზოგადოება. მადლობა, მაგდა, ძალიან კარგი შეკითხვა. თქვენც არაერთხელ დაგისვობთ ეს კითხვა. სულ ხალხშიც არის ეს განწყობა, რომ არ დაიღალეთ, როდემდე ნაციონალური მოძრაობა, როდემდე ნაციონალური მოძრაობა. ფაქტებს ხო ვერ გავექცევით, რეალობას ხო ვერ გავექცევით. ეს ძალა არის მეორე ძალა, პოლიტიკურად თუ ავიღებთ, ხო? ოპოზიციაში ყოფი ძალა, რომლის გარშემოც არის ეს, რაზეც გვაქვს წერილში აღწერილი, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა. ფაქტია, რომ ეს ძალა მუსირებს, ტივტივებს ამ პოლიტიკურ ველზე და გარედან სულდგმულობს, რომ ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ცვლილებების ინიციატორი, ხელისუფლების ცვლილების ინიციატორი. თავისთავად
politicuri șepase barat, m-au dat slidan slab de hedaut, mati rating ECMA, SRT-a magram. Isrom, razeciuen, mudmivat, vapeli, reptam, holot, haier și gasolul, situe biaricos, hirseus, ahemcipos, samarhebius, ahemcipos, risi, asetuat, molodiniz, guagda, guinda, ho, nebismir, temași, vidhovciuen, adamien, suplebebi, ikneba, kerzusaku treba, ikneba, samarhlianuba, ikneba, sasamartos, asetuat, tavi supleba, ikneba, asetuat, tu ciuen. Zala, romelis, helis uplebași, da, ceai din eseti, dana șaulebi, da, minimum kitho e biarsebo, sam dana șaulebi, tan dacă și rebit. Ho, nu tu, arșegut se zala, mitumetes, roca, se tu cat, umraule sobași, sakmaot, soliduri, zala, armodgenili, da, sazogadoibis, nacil și ciun, ho, sazogadoibis, armodgenides, mudmivi, kitho e biarsebo, ciun, snit, ratom, Acamde ar, când om tandac au șirebit, ratom ar, ratma unda. Eseți, ca să gebi una ecos, amazeți unda șef. Magram, da unda ecos verdicti, modita se mi s-a oprot. Da ușot, ca să martla naționalul mădrobis, tali regimi, radgan, saca șulda de atrebul, mera bișul tam tare buli, cal cal ca ala iseti cinosani, rubiți gaxeuli are, ala ca să martla buli. Ca să martla colectivul inați mădroba, radat geba verdicti, raik. Ai Nürnbergis proces. Și am trăit aia, cum a fost în Rad Uarim, nici nu lovani. Rom, Zala, Romelmat, Tan, mitumete, sunt ponze, roca, iz Ahal Gazde, Romelmat, iz Ahal, mesura, ca sami, od Hitlis Vikavi, și Hitlis Vikavi. Arapas, atunci, arsunda, ca a fost în Meravic, era sa ketem, da, mașina, sunt mazrobo, da, drept, aia, sunt plăce, uzliam, organizații, ceuri, gahtes. Segi, armodgena țara, șeileba, mokuritici, da, is teli. Așa că propaganda, ritați guacți, înțelegeți, mocanii, dar aia e tot cum s-o democrație, șucura, da, e nahorogor, vitar de voda, democrație, adami suplebebi, da, realul și ce am hedat, dit, conebebi start pe va, televizie, ševarna, business-e bizgada formeba, ameba, sistemul, ameba, romeli, Strasburg, i s-a samart, da, am pisa, a nu e pacte bia, romeli, zic, valde bule baguac, tu e, ce tu, așa că pasuhis gebliani. Politicose biwart, ta umraule soba, ikneba zala, romesac, memovismin, ramodin me umraule sobi, ceuris, ganz hadeba, analogii urșe pase, vor politic urșe pase, ba ikneba arceu nepsi, mati damar treba da este, ikneba da este. Verda vetahmebi, amitovac suar, gamic nuli, am zala stanrom, es, mudmivat, hteba arceu nepsi, mati damar treba, magram, gasa martleba, im dar nașa ulebze, razit, mudmivat, mata cucevt, saubar, iam temebze, sazogadoibis, tu ești ceni, momavali taobis, tu ești samartliani sahemci post, tu ești imis, tu ești rom, hval, mzgavsi, ასე თქვა, ძალა არ გამოშტეს და არ მოუნდეს. Ანუ გასამართლება ნიშნავს, რომ ისინი როგორც პარტია, როგორც ძალა ვეღარ ფუნქციონირებენ და აიკრძალება. Ამას ამბობთ. Ეს არის კითხვები, რასაც ჩვენ სვავთ. Ასევე ჩვენ ყოველთვის ხაზს უსვავთ, რომ ეს უნდა განახორციელოს საქართველოს კონსტიტუციამ და მართლმსაჯულებამ. Ანუ იქ უნდა მოხდეს თუ დაიწყება პროცესი პარლამენტში საგამოძიებო კომისიით, ის კითხვები, რომელიც ყველა მიცის თავისთავად, ხო, პროცესი გაგრძელდება ამ სამართლებრივ ნაწილში. Ამას გულისხმობ ის, რომ მე ხამდე საუბრობ ამდენი იცის საზოგადოებამ და ახალგაზრდებმა არ იცის მუდმივად ტელევიზიებში და ტელესტუდიებში ხო არ გავაგრძელებთ ამაზე მუდმივად ერთ წელზე ტრიალს და მუდმივად ხილებას და ასე შემდეგ და აი ეს იმიტომ დაიწყეს ახლა რომ არჩევნებისთვის უნდათ ხო ხო მუდმივად სპეკულაციებია მისი არ იყოს გირჩის გიაგო ხვიჩი ასე რომ აწყობს ნაციონალურ მოძრაობა ქართულ ოცნებას მართლაც ძალას რომ მუდმივად ნაციონალურ მოძრაობა ყავდეთ ოპოზიციაში იმიტომ რომ Mudmiva, ce axe ne bed, manga, ce te buze, ce mi-dic. Ara, ești un dam tau, ești un tuvinda, ești un raze, mag sau bari, ești un ce huamaze. Ar saubrob, trom, eha politicuri partia, ho, umraule soba vart, martueli zala ari, eha halhi zala, constituație, zgaudi vart, ro, vorba ceaver tot, șerba, schoa, mi martulebi, tam procesi, tu ți razem, mag sau bari, ho, ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს მიზნად, რომ გაიმარჯოს არჩევნებში და მან წარმართოს მართოს ქვეყანა თავისი ხედვით და შეხედულებებით, რასაც აკეთებს ქართული ოცნება, ხო? Მაგრამ ჯანსაღი ოპოზიცია,
რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. Ჩვენ ხო დღეს არ აგვაქვს, ჩვენ ხო ამას ვამხელთ, რომ ეს ოპოზიცია არ არის. Ამ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობაზე რომ საუბრობთ და ამ გარედან დაკვეთებზე და რაზე თანხდებიან, ხო? Წინა გადაცემებში ვისაუბრეთ. Დღეს აღარ არის მტკივნეული უკრაინის თემა. Როდის ისაუბრეს ბოლოს უკრაინის თემაზე ამ კოლექტიურმა ნაციონალურობა? ლელომ, გახარია იქნება თუ არ ვიცი კიდე ვაშაძე და დეკანოვიძე რა დღეში იყვნენ ცრემლები, ხაპაღუპით მოდიოდათ, თურმე რა დღეში უკრაინა დღეს Suprem zi მდგომარეობაში სად არიან ეს ხალხი საუბრობენ მაგრამ დაკვეთა არ მიუღიათ ამაზე მაქვს საუბარი ბევრი შემიძლია ამ თემაზე ვისაუბრო ხო ის მეორე წერილი რაზე გვაქვს საუბარი კოლექტიური ნაცმოძრაობის ანუ მართველობის შემდეგ უკვე ოპოზიციაში გადმონაცვლებული უფრო აშკარად რომ გამოიკვეთა მათი კავშირები და გარედან მართული პროცესისა ხო ესეც ხო აშკარაა და ამიტომ გვინდა რომ ეს ძალა უნდა გავიდეს, როცა გავა ნაციონალური მოძრაობა, ეს კოლექტიური ნაციონალური მოძრაობაც უნდა მიყვეს. თავისთავად არჩევნებში ჩვენი მოწოდება ხალხის ძალის, რომ სიმართლის ან კულუარული ინფორმაციების, რომელიც არ დავთმეთ და არ შეუშინდით და პირდაპირ ვამხილეთ გინდა ორგანიზაციები, გინდა ასე თქვა საერთო წარმომადგენელი, თქვენ ხო გახსოვთ ხო, როგორ ასე თქვა ესეთი ზეწოლა იყო ჩვენზე, რომ როგორ გავბედეთ, ასე თქვა კითხვების დასმა, ხო? ხო შეიცვალა ეს რეალობა. Დღეს არ არის ესე და სხვათა შორის მათი მდგომარეობა შეიცვალა, მე არ მახსენდება ახლა ბოლოს, ხო გახსოვთ წინა ელჩი რა დღეში იყო ნებისმიერ თემაზე გამოდიოდა და კომენტარის გარეშე არტოვებდა და როგორ აკრიტიკებდა ხელისუფლება. შეცვლილია ეს პოზიცია და კანდიდატის სტატუსშიც გამოიკვეთა ეს სიტუაცია, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ვინმემ გაბედოს ან მოეშვას იმ სიტუაციაში, რომ საქართველოს ინტერესი იყოს მეორე პლანზე გადატანილი. თქვენ ახსენით, თუ რატომ აქამდე არ დააყენეთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ხელი არ შეგეშალათ სახელმწიფოსთვის საერთაშორისო სასამართლოებში საქმის წარმოებისას, მაგრამ ეს პროცესები დასრულდა, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის, არის ქვეყნის საერთაშორისო იმიჯი, ჩვენი ევროინტეგრაციის არჩევანი, ჩვენი ურთიერთობა საერთაშორისო პარტნიორებთან, აი მათთვის რამდენად მისაღები იქნება ეს ინიციატივა და რაღაც ნეგატიურ გავლენას ხო არ მოახდენს თუნდაც ევროპასთან დაახლოებით? Ritit დავამთავრე პასუხი რომ ჩვენმა პრინციპულმა პოზიციებმა იმას რომ არ შეუშინდით და პირველ ადგილზე დავაყენეთ ეროვნული ინტერესი ხო გახსოვთ ხო პირველი ასე ვთქვათ განცხადება პრემიერ-მინისტრის და როგორ გავყევით ამ პროცესს ხო ქონდა პირველი პერსპექტივა მოგცეს და დაგვაშორეს ამ ასე ვთქვათ იმ ცნობილ სამეულს და მაშინაც ხო გახსოვთ გამოსვლები ხა აღარ გავიმეორებ ამ პროცესს მაგრამ ჩვენ არ შეუშინდით ამ გამოწევას გადავიტანეთ ეს ყველაფერი ისევ ჩვენი პრინციპების ერთგულებით მივედით იქამდე რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს საქართველომ არც ომში ჩაერთო დაიცვა თავისი პრინციპები თავისი ღირებულებები და ესე მიიღო კანდიდატის სტატუსი. Რა ხდება დღეს? ეს დღეს დაიწყო მეორე წრე, ესე იგივე, ხო მეთოდებს ვერ ცვლიან ეს ადამიანები. ეხლა დააკვირდით, ხო? გამოიკვეთა მაგალითად ვიღაცას რომ ეგონოს რომ აი გულანთებული, ასე ვთქვათ, საქართველოს პატრიოტი არის და მართლაც ხო შეიძლება ქონდეს ეს წარმოდგენა, იმიტომ რომ თინა ხიდაშელი არ არის შემთხვევითი ფიგურა ქართულ პოლიტიკაში, ხო რამდენი წელი ეს ადამიანი არის ქართულ პოლიტიკაში და აი ესეთ მარტივ თემაზე ჟარგონულად ვთქვი, რომ გაიჭედა ადამიანი, რომელიც პასუხს ვერ ცემს. აი პირდაპირ კავშირში აი კანონთან, ხო გახსოვთ, გამჭირვალობის კანონთან მისი საქციელი. ესე იგი ესე იგი ფულს იღებს იმაში, რომ საქართველოს ჩინეთთან ურთიერთობა ხელი შეუშალოს. მთელი ეს ტექსტები მისი ასე ვთქვათ განცხადებები მანამდე შეიძლება ვინმეს ეგონა რომ ეს პატრიოტული მოტივი თავად თვლიდა რომ არ იყო მაგალითად დასავლეთთან დაპირისპირებას გამოიწვევდა ჩინეთთან ურთიერთობა თუმცა დავინახეთ რომ ის კონკრეტული NGO-ა და იღებს ტაივანიდან იღებს დაფინანსებას და ეს გამოაშკარავდა. ეს დავალება იყო ამ გადაწყვეტილებას. თავისთავად ხო ეს ხო არ არის დამალული, ამაზე მაქვს საუბარი, რომ ვინმე უგზავს თინახე და შეს ასე ვთქვათ, ან უხურავს იმას ორგანიზაციას, არასამთავრობო ორგანიზაციას, ამაზე ქონდა საუბარი, რომ ესე რო არ გვემხილა ჩვენ და პარლამენტის თავმჯდომარეს არ უწევდეს მაგალითად კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციის მხილება რომ ის ეხლა იყო დეკანოზი ანრი ჯიგმაიძე საუბრობდა ხო საპატრიარქოზე ახაც იგივე მეთოდებია ხო გასაკეთილი სტატიები და შეკვეთილი ასე ვთქვათ
Magda scitcuas, gavac zile, pro, ucoi ca gamo ico, ta gamo stile bat zgua, ucoi era rogorit scheba, hoi sara sam ta robo sectori, drua robo, tore, ai mesami ad gizerunga ico, ai armo id gine, ram deni cu leva gamo cu eca da ecla, corupția asta am zola, gam ciroa loba, am ta robo biza șemde, ram deni, moți in ave pozitie, ze euro ca ușiris cu eca ne susțreb sa cartolo, ho, ta ahlo bi ciudi rua cu leva ico, e schelmi sa domia cu la sfârșită, armo id gine, organizația romelic, Ak Shigni Mokmedebs, apasebs Sakartvelos ganvitarebas da mesami adgilze gaqavs Ukrainas da Moldovas shemdeg. Nu razia saubari, magram es protsesi tsava ekhla ro rogorme daqnindes Sakartvelo isev im kutkheshi titkos miaqenon rom ai ver aris unda moxte sausuleba tsvileba ak unda ipos rakvia coaliciuri mtavroba imitom aris esa maltin mamravleba daishala titkos ik varamia melia Hogisa uprebodit, terenul ეხლა პირდაპირაკვა მითითება Salome Zurabishvili, რამდენჯერ გითხარით, წინასწარი ეს ინფორმაცია მათ სანამ გაიგებენ, საბედნიეროდ ფლობთ ჩვენს ყავს მეგობრები და გვასწვიან ინფორმაციას ვისთან რა გადაადგილება ხდება, მაგრამ ნუ გაშიშვლებული არიან, არა აქვს საზოგადოებაში არ ესინჯებათ პულსი, მაგრამ ეს პროცესი ისევ იგივე წრეზე წავა, იმიტომ რომ საარჩევნო წელია, ხედავთ ხო მათ მოქმედებებს, არასამთავრობო სექტორი ჩაერთვება ამაში, ისევ დამონათება, ისევ ეს რუსული და ასე შემდეგ. Ანუ თავი თემა იგივე ნარატივებს იგივეობს და თქვენი ხრიდან იქნება. Თავი თემა თანმიმდევრობა, საქართველოს მოქალაქეებს პირდაპირ ეთქვი შეიძლება რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ. ეს საქართველოს მოქალაქეების ხარჯზე არის დღეს საქართველოს ხელისუფლებას და უმრავლესობას, რომ მათი კრიტიკიდან, მათი ასე ვთქვათ გამონათქვამებიდან ვაკეთებთ რეაგირებას. აი, კანონზე მქონდა საუბარი, ხო? უკან დახევა, როგორ აღიქვეს, ხო? გადაფურთხებული ზალოკად რა არა, რა შეურაცხყოფები არ მოგვაყენეს, მაგრამ ეს არის ხელისუფლება, მე რომ უმრავლესობის წევრი ხდებოდი, პირველი ჩემი განცხადება რას ეკავშირდებოდა, იცი, განსხვავება, აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ჩვენს და წინა ხელისუფლებას შორის, როცა მოქალაქეებს ვესაუბრებოდი, რომ დაიხსენეთ ის დრო, აი ამის გარშემო ხდება ყველაფერი. Ყველა ადამიანი მაშინდელი ხელისუფლების განწყობა სუფევდა, ხო, საზოგადოებაში, რომ ყველა ადამიანი შეძებდნენ დამნაშავეს. Და აი მართველი ძალა, ქართული ოცნება და ეს ხელისუფლება პირიქით არის, რომ ყველა დამნაშავეში ადამიანს ეძებს. Ჩვენ შეგვეძლო ამ კანონის ძალით გადა კანონის ფარგლებში გაგვეტანა. Მაგრამ როცა გამოჩნდა საშიშროება, რომ შეიძლება ერთი ახალგაზდას რამე თმა ჩამოცვენოდან იყო საუბარი, რომ სხვერპზე მიდიოდნენ, რომ ამით კიდე აეგორებინათ სიტუაცია. იქვე დამთავრდა პროცესი, რომ არ მიღის არც ერთი კანონი, არ უღის ამ ხელისუფლებას, ხვალვე შევაქცევს ზურს და მე ვიქნები პირველი კრიტიკოსი ამ ხელისუფლების, თუ დავინახე, რომ ადამიანი იქნება მეორე პლანზე გადატანილი. ეს განსხვავება არის ჩვენს და მათ შორის. მიხეილ ყაველაშვილი ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. დღეს ამ დგემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს კვირას. 23 საათი, 4 შაბათი, 5 შაბათი კვირა იმედი. Imediat, imediat, live-ul este.